გახავარ ჯაბაჯაბახიძე, გორის რაიონის სოფელ ხედისთავიდან. ბავშვობიდან მაინტერესებდა ცხოველები და მეცხოველეობა. კონკრეტულად სხვილფეხა არქოსანი პირუტყვი რა. რაც არის ცხენი, საქონელი, ასევე ღორები და ასე შემდეგ რა. შემდეგ ვიმუშავე ზოომაღაზიაში ვიმუშავე, ანუ ჩემი ცოდნის სასამაღლებლად, ძაღლებში და კატებშიც რა, ვეტერინარად. ვეტერინარ ექიმად რა. და ამის შემდეგ უკვე დამაინტერესდა ცხოველის ხელოვნური განაყოფიერება. იქიდან გამომდინარე, რომ მეც მყავს ძალიან ბევრი ცხოველები. მინდოდა ჯიშის გაუმჯობესება ჩემს საქონელში, ღორებში, პირუტყვში რა, ასე ვთქვათ და შევხვდი ილია მთვარელიძეს რა. აქედან დაიწყო უკვე ჩვენი ურთიერთობა. შემდეგ უკვე დაიწყო სწავლებები, ტრენინგები, რის შედეგადაც ძალიან მაღალი ცოდნა მივიღე ილიასგან. ძალიან მაღალი რა და შემდეგ უკვე ანუ ჩავინიშნე მუშაკად, ანუ ხელოვნურ განაყოფიერების ექიმად. და იმის შემდეგ მუშაობ მთელი შიდა ქართლის მასშტაბით. წყებს ემაგვითხეს ნახირში, რომ ახტებოდნენ ერთმანეთსა. და გადავურეკე ილოს და მობძანა კიდეცა თავის დროზე. მე ვარ ილია მთვარელიძე. შიდა ქართლის ზოოტექნიკოსი, რომელიც 2008 წლიდან ვარ ფერმერების სამსახურში, რასაც ქვია ძროხების და ღორების ხელოვნური განაყოფიერება და დღითიდღე ხელოვნური განაყოფიერება უპირატესობებს ვაცნობთ ფერმერებს, როგორ შეიძლება ფერმერმა ადგილობრივი თავისივე პროდუქტი, თავისივე საქონელით მეტი სარგებელი ნახოს. 60 პირველი განაყოფიერების შედეგად 60%-ით გენეტიკა უმჯობესდება და ეს ითვალისწინებს თითო სურზე წლიური მონაწველი ტონანახევრით მონაწველი. ეგ საფურე შემთხვევაში, სახარე შემთხვევაში 100 კილოთი მეტი ხორცი უნდა მოიმატოს ჩვეულებრივი ნახირში დამაკებული თაობიდან განსხვავებით. აქამდე თუ ჩვენ ფურებს ხელოვნურად ვანაყოფიერებთ და ან ბედის ანაბარა იყო ფერმერი, ან საფურე გაჩნდებოდა, სახარე გაჩნდებოდა, ეხლა ლენდოლეიქსის დახმარებით და აი ამ სწრაფი განვითარების პროგრამის ფარგლებში რა მოხდება? პირდაპირ საფურეს მოლოდინი ეყოლება ფერმერს. ნიკოლოზ კვაღნიძე, ცხოვრობ გორის რაიონის სუპერფექციაში, დაკავებული სოფლის მეურნეობით. ეს საქმე დავიწყეთ 2009 წელს. ჩვეულებრივი ჯიშები ყავდა, გავყიდეთ და ერთი ჯიში ვიყიდეთ სუფთა ჯიში. და ის ყველა სახელი. ზოგს ხატია, ნიკორა, კოპწია, ჯერსი რა. მაგალითად ეს არის კოპწია, ის ნიკორა, ის ჭრელა, ის კოჩორა, ის ჯერსი. ეს ჯიშები შევარჩიეთ, რომელიც უფრო ხელსაყრელი იყო და ადვილად მოსავლელი იყო. ძირითადი პრობლემა არის უფრო ფერმერში და არა ჯიშის ძროხაში. ყველა ძროხას არის ინდივიდუალური მიდგომა უნდა და საბამისად შედეგს ყველა მოგცემს. მოშენებული ყავდა, მაგრამ ეს 2 წელიწადი აღარ არიან მოზრები ნახირში. და დავდივართ ასე. გამოუძახებთ ხოლმე ამ გორიდან აი ამ ექიმებს. ხმორების კარგები არიან, ყველას კარგი ყავთ. აქვთ ძროხებსა. და ჩვენ დავისვენე და ამ ხალხმა დაასაკლიეს. ესა ხელოვნურად ხორშტეინის დეკეული მომიგო. ესა არგუსის ჯიშის. ისიც ხელოვნურად განაყოფიერებულის ჭრელი. იმიტომ მინდა რომ ასე ხელოვნურად ვავსებინებ, რომ ახლა სადა ახლა ამის წონა და ისე და სადა ახლა ბუღისა პატარები. ეს ჯიშები მოგებულია ამ რეგიონებისთვის გათვლილი პროდუქტიულობაზე რა. ფერმერები იძახიან, რომ თუ შეეგუებიან და შეძლებენ აი ამ ჯიშიანი გენეტიკის მოლოს, მართალია პროდუქტიულობა იზრდება, მაგრამ თუ შეძლებენ და ჩვენ ამისათვის უკვე თვითონ ფერმერების მოთხოვნებიდან გამომდინარე, ვის რა კატეგორიის საქონელი ჭირდება. ვიღაცა სანახილოზე დაყავს, იმას ცოტა პატარა ტანეს საქონელს ურჩევს. პირველი 5 წუთია. მოვრჩით, დღევანდელი დღე ჩაიხურა, ყველა გამოძახება დავაკმაყოფილეთ. ყველა კმაყოფილი დავტოვეთ. ველოდებით შედეგებს.